ანუ სიტყვა შესაძლებლობა თავის თავში რისკს მოიცავს. იმიტომ რომ გარანტია კი არ არის, შესაძლებლობაა, მაგრამ შესაძლებლობა რისკის გარდა თავის თავში ეს სიტყვა კიდევ მოიცავს უკეთესის მიღები, ანუ რისი შესაძლებლობა, ანუ თუ იგივეს შესაძლებლობა იქნებოდა, მაშინ რა აზრი ექნებოდა? შესაძლებლობა ნიშნავს, რომ რაღაც უკეთესი, ვიდრე ის რაც შესაძლებლობა კი არა გარანტირებულია, იმასთან შედარებით უკეთესი. და ეგ ნებისმიერ დონეზე შეიძლება სადღაც სამსახურში მუშაობდე, რა ვიცი, მილიონი გქონდეს ხელფასი, ესეთი ხელფასიც ხო აქვთ? მილიონი გქონდეს, მეტიც აქვთ. და იქაც გაქვს ეგ კითხვა რა, ნუ აი შენ შეიძლება გქონდეს სამსახური, სადაც 1000 ლარი გაქვს ხელფასი და იქაც იგივე კითხვა არის. აქეთ არის შანსი, შესაძლებლობა რა, რომ მაინც მე თუ დავიჯერე და გამომივა. არის ვარიანტი, რომ არ გამომივიდეს, მაგრამ თუ გამომივა, ის ხო უკეთესია.